გეო, შენი დაბადების დღე მოდის ახლა, ხო? დიახ. გადაგიხდია ოდესმე დაბადების დღე? არა, საერთოდ არ გადამიხდია მე დაბადების დღე. გინდა რომ გადაიხადო? კი. და როგორ ფიქრობ, რატო ვერ გიხდის დედა დაბადების დღეს? ფული არ გვაქვს. ფული? რა ფული რაში გჭირდება? რომ საჭმელი და რაღაცები ვიყიდო. რა გინდა რომ დაბადების დღეზე გქონდეს? რას აჩუქებდი? დაბადების დღეზე არავინ არ მაჩუქებს საჩუქარს, მაგრამ მინდა რომ კვადრო მყავდეს, ჩემი ოცნებაა. და რატო არ გაქვს კვადრო? იმიტომ რომ დედას ფული არ აქვს და ვერ ყიდულობს. კი თქვამს ოდესმე დედისთვის, რომ კვადრო გინდოდა? არა, იმიტომ რომ ვიცი რომ ფული არ აქვს და ხანდახან პურსაც ვერ აყიდულობს ხოლმე. გიო, კიდე რა გინდა? ბუთსები და მამარდაშვილის ფორმა, იმიტომ რომ გარეთ რო თამაშობენ ხოლმე ისა ბავშვები, მე ვერ ვთამაშობ, იმიტომ რომ ტუფლები არ მაქვს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.